ღვინის დაგემოვნებით ძალიან მნიშვნელოვანია გარემო პირობები. დავიწყო ტემპერატურით, ტემპერატურის რეჟიმი ისეთი უნდა იყოს, რომ დეგუსტატორი არ შეწუხდეს ან სიცივით, ან ზედმეტი სითბოთი. ასევე მნიშვნელოვანია განათება, უნდა იყოს ისეთი განათებული ოთახი, სადაც შევძლოთ ფერის აღქმას, ინტენსივობის, სხივის, ღვინის და ასე შემდეგ. სიკრიალე ძალიან მნიშვნელოვანია, გამჭვირვალობა. კედლები უნდა იყოს ნეიტრალური ფერი, შეიძლება ნაცრისფერი ვთქვათ, ღია ან სპილოთულისფერი. აუცილებელია, რომ მაგიდა იყოს თეთრი, ან გადასაფარებელი იყოს თეთრი, იმისათვის, რომ ფერის სწორეთ ახმა შევძლოთ, ტონალობის ფერის სწორეთ ახმა. ასევე აუცილებელია ღვინის ტემპერატურა იყოს სათანადოდ. შეუძლებელია, რომ თეთრი მსუბუქი ნაზი ღვინო იგივე ტემპერატურაზე გაისინჯოს, როგორც წითელი ღვინო, რომელიც უფრო ტანინიანია, უფრო ძლიერი, უფრო სხეულიანია. ასევე მნიშვნელოვანია ჭიქის ფორმა. ვიცით, რომ ტიტისებური ფორმა არის ღვინის. ფეხი აქვს აუცილებლად, იმიტომ რომ სწორედ ფეხზე უნდა მოვკიდოთ ხელი, რადგანაც სხვანაირად თვითონ თუ იმ ადგილას შევეხებით, სადაც ღვინო არის, ასე ვთქვათ, ჩასმული, ამ შემთხვევაში თქვენ ფარავთ მის ფერს, ვათბობთ ღვინოს და ასე შემდეგ. გარდა გარემო პირობების, აუცილებელი ასევე თვითონ იყოს მომთხოვნი თავისთავადმი დეგუსტატორი, რადგანაც უნდა იყოს, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ამ სიტყვის ხმარება ნეიტრალური განწყობით, არ უნდა იყოს ძალიან აღტრინებული ან ძალიან დამწუხრებული ან გაბრაზებული, რომ ეს ყველაფერი ღვინის შეფასებისას არ გამოიხატოს, ძალიან კრიტიკულები არ ვიყოთ, ან პირიქით ძალიან ასე ვთქვათ ამჩატებულად არ შევამოწმოთ ღვინო. და აუცილებელია, რომ ცხარე, მჟავე, იგივე მენთოლიანი არ კონდეს ნაჭამი ცოტახნით ადრე, რადგანაც ძალიან ჭირს შემდეგ ღვინის დაგემოვნება, გვიჭირს გემოების აღქმა, არომატების აღქმა და ასე შემდეგ. ასე რომ ყველა პირობა გარემო პირობებით და ის პირობებით, რომელიც ჩვენ საკუთარ თავს უნდა წაუყენოთ, როდესაც ღვინოს ვაგემოვნებთ, საკმაოდ მკაცრები უნდა ვიყოთ.